იცით რა არ შეუძლია ხელოვნურ ინტელექტს? ხელოვნური ინტელექტი ცვლის ჩვენს ყოველდღიურობას, მაგრამ არსებობს უნარები, რასაც ხელოვნური ინტელექტი ვერასდროს ვერ შეცვლის. ეს არის ჩვენი ემოციური ინტელექტი, ჩვენი თვითცნობიერება, ღირებულებები, ინტუიცია და პასუხისმგებლობა. ხელოვნურ ინტელექტს არ შეუძლია დაგისვას კითხვები და შექმნას სივრცე შენი ცნობიერების გაფართოებისთვის. ამიტომ კოუჩინგი არის მომავლის პროფესია. კოუჩინგს არ აქვს მსაპასუხები, ხელოვნური ინტელექტი გვაძლევს მსაპასუხებს. კოუჩინგი არის ინდივიდუალური და მორგებული შენზე, შენ შინაგან სამყაროზე და რაც მთავარია, მას შეუძლია შენთან გულწრფელი კომუნიკაცია. ICF-ი არის ხარისხის ნიშანი კოუჩინგში და ის უზრუნველყოფს იმას, რომ ეს უნარები, რაც ადამიანს ყველაზე მეტად სჭირდება ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში, იქნას ამ პროფესიაში მაქსიმალურად გამოვლენილი. რაც უფრო ჭკვიანი ხდება ხელოვნური ინტელექტი, მით უფრო მეტად გვჭირდება კოუჩინგი ჩვენი ადამიანური უნარების გასავითარებლად. და მით უფრო მეტად გვჭირდება ხელოვნური ინტელექტის გამოყენება როგორც ინსტრუმენტის იმისთვის, რომ ჩვენ გავხდეთ უკეთესი ადამიანები.